მოგესალმებით. Რა ხდება სამცხე-ჯავახეთში, რაც გეხებათ თქვენ და აუცილებლად უნდა იცოდეთ. Ეს არის გადაცემა Top News სამცხე-ჯავახეთი. Ახალ ამბებს გაგაცნობთ მე ინგა ირიციანი. Მოდით ვნახოთ თუ რა ხდებოდა ჩვენს რეგიონში მთავარი მოკლედ დღის ბოლოს. საქართველოში მუნიციპალური ორგანოების არჩევნების შედეგები ცნობილია. CSKO-ს წინასწარი მონაცემებით 3753 საარჩევნო უბნიდან ყველა დათვლილია. პროპორციული სიით ყველაზე მაღალი 46.79% მართველმა პარტიამ მიიღო. მას მოყვება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 30.7% და გიორგი კახარიას პარტია საქართველოსთვის 7.8%. CSKO-ს წინასწარი მონაცემებით მართველი პარტიის მაჟორიტარმა დეპუტატებმა გაიმარჯვეს ახალციხის 13 მაჟორიტარული ოლქიდან 12-ში, ხოლო 1-ში ევროპული საქართველოს წარმომადგენელმა. რაც შეეხება მერობის კანდიდატებს, CSKO-ს წინასწარი მონაცემებით სამცხე-ჯავახეთის 6-ვე მუნიციპალიტეტში ხმათა უმრავლესობა მართველი პარტიის მიერ დაყენებულმა კანდიდატებმა მიიღეს. ახალციხეში ირაკლი ლაზარაშვილი 57%, ადიგენი გოჩა ქიმაძე 63.12%, ასპინძა როსტომ მაღლაქველიძე 68.23%, ბორჯომი ოთარ არბოლაშვილი 68.42%, ნინოწმინდა ანივარდ მოსოიანი 82.53%, ახალქალაქი მელქონ მაკარიანი 82%. Plus 10 ხმა ოცნებას ერთი ნაციონალურ მოძრაობას. ახალციხის ნომერ 17 საარჩევნო უბნის ხმების ხელახალი დათვლის შედეგები. ახალციხის ნომერ 17 საარჩევნო უბანზე, სადაც ოქში დისბალანსი იყო, ხელახლა გადათვლის შედეგად დადგინდა, რომ ქართულ ოცნებას 10 ხმა დაემატა, ნაციონალურ მოძრაობას 1. აღნიშნული საარჩევნო უბნის შედეგები დღეს კიდევ 4 უბანთან ერთად გადათვალეს. ახალციხის საარჩევნო ოლქის თავმჯდომარის თეა გავაშელის თქმით, საარჩევნო კანონში ცვლილებების მიხედვით 5 უბანი შემთხვევითობის პრინციპით შეირჩა. დანარჩენ 4 უბანზე ხმების გადათვლის შედეგად მიღებულ ოქმებში ძველი და ახალი მონაცემები ერთმანეთს დაემთხვა. მიმდინარეობდა 5 უბნის გადათვლა, 4 უბანზე მონაცემები იგივე დარჩა, არ შეცვლილა. რაც შეეხება მე-7 უბანს, ის ისედაც თავის დროზევე მოტანილი იყო არასწორად შედგენილი ოქმი. Სწორედ ახლა გახსნის შედეგად გამოჩნდა, რომ ბიულეტენები არასწორად იყო, რაც გულისხმობ უბრალოდ 10 ბიულეტენი მაჟორიტარის ქართული ოცნების ხმები არ იყო მითვლილი, ასევე 1 ბიულეტენი არ იყო მითვლილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, ხოლო ბათილებში იყო მითვლილი კუთხე მოჭრილი, ანუ გაფუჭებული ბიულეტენი. ხმების დათვლის დროს დისბალანსი გამოიწვია ჩვენ უბანში, იმან რომ გაფუჭებული ბიულეტინების რაოდენობა დაუმატეთ გაბათილებულ ბიულეტინებს. სააკაშვილის ჩამოსვლა მხოლოდ სამართალდამცავებმა იცოდნენ, ასე გვიპასუხა სამცხის დეპუტატმა ანტონ ობოლაშვილმა კითხვაზე, რომელიც მიხეილ სააკაშვილის საქართველოში ჩამოსვლას ეხებოდა. პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ ეს არის საზღვრის უკანონმდებლობა და შემდგომში მისი დაკავება მოხდა გარკვეული რისკების შეფასების საფუძველზე. ინფორმაცია არც ვერ ქონდა და მეც რო უყურებდი ამ როლექსს, მეც მეგონა დამონტაჟებული. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ინფორმაცია ქონდა მხოლოდ სამართალდამცავებს. დამკვირვებლისთვის საქმიანობის ხელის შეშლა, კენჭისყრის ფარულობის დარღვევა. საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა მიერ თავიანთი ფუნქციების არაჯეროვნად შესრულება. ამ მომრჩეველთა მობილიზება 100 მეტრის დისტანციის დარღვევით. დარღვევები კენჭისყრის დღეს სამცხე-ჯავახეთში მომუშავე არასამთავრობო სადამკვირვებლო ორგანიზაციებმა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ და მრავალეროვანმა საქართველომ გამოავლინეს, თუმცა მათგან საჩივარი არც ერთზე დაწერილა. მრავალეროვანი საქართველოს წარმომადგენლის დარეჯან გიორბელიძის თქმით, რეგიონის მასშტაბით მათმა დამკვირვებლებმა არაერთი დარღვევა გამოავლინეს, თუმცა საჩივარი არც ერთ საარჩევნო უბანზე დაწერილა. საჩივარი არ დაუწერია არც არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს. რეგიონალური კოორდინატორი თამუნა უჩიძე გვეუბნება, რომ მათმა დამკვირვებლებმა გამოავლინეს 100 მეტრიანი დისტანციის დარღვევის და საკრებულოს წევრის არასამთავრობო ორგანიზაციის სტატუსით არჩევნებზე დაკვირვების შემთხვევის ფაქტები. ახალციხის ნომერ 37 საარჩევნო ოლქის თავმჯდომარის თეა გავაშელის ინფორმაციით შევიდა მხოლოდ ერთი საჩივარი. გავაშელის თქმით, ახალციხეში მეორე ტური არ გაიმართება.
დღეიდან სასწავლო პროცესი საკლასო ოთახებში და აუდიტორიებში განახლდა. ასევე მუშაობა განაახლეს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებმა და ბავშვთა გასართობმა ცენტრებმა. განათლების სამინისტროს ინფორმაციით, სკოლის შენობებში სწავლის დასაწყებად საქართველოს ყველა საჯარო და კერძო სკოლა სრულ მზადყოფნაშია. Ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ COVID სტატისტიკას. ოფიციალური მონაცემებით გასული 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის 867 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, მათგან 23 სამცხე-ჯავახეთში. ამავე პერიოდში საქართველოში კორონავირუსი დაამარცხა 1817 პირმა, ხოლო გარდაიცვალა 30. რაც შეეხება ვაქცინაციის პროცესს, ბოლო 24 საათში ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა კიდევ 4024 პირმა გაიკეთა. მათგან 15 სამცხე-ჯავახეთში. ახლა კი ტრადიციულად გიტოვებთ სტუდია ვაშინგტონს. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს doctv.gr და Facebook გვერდს doctv. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ხვალამდე. გამარჯობა, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ამერიკის დედაქალაქიდან დღეს მე, მარია მუგრეხელიძე, ვიმუშავებ. გიყვებით ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბების შესახებ. ამერიკამ ავღანეთი დატოვა, ქვეყნიდან გავიდნენ როგორც სამხედროები, ისე დიპლომატები. იქ ახლა მხოლოდ ამერიკის 100-მდე მოქალაქეა დარჩენილი, რომელიც ევაკუაციის დროს დროულად ვერ გაიყვანეს. ეს გარემოებები კი ისეთ დიდ მოთამაშეებს, როგორებიც რუსეთი და ჩინეთი არიან, მოქმედების თავისუფლებას აძლევს. ამერიკისგან განსხვავებით, ქაბულში თავიანთი საელჩოების აღდგენაზე მუშაობენ მოსკოვიც და პეკინიც. პოლა დობრიანსკი, სკროუკროფტის სტრატეგიისა და უსაფრთხოების ცენტრის ვიცე-პრეზიდენტი, ამბობს, რომ ნათელია, რომ ამერიკა ისადმი მტრულად განწყობილი ქვეყნები ახლა ცდილობენ რეგიონში ვაკუუმი შეავსონ. Beijing and Moscow are using the circumstance and the occasion. ნათელია, რომ მოსკოვი და პეკინი მომხდარს იყენებენ იმისთვის, რომ საკუთარი გავლენა განამტკიცონ რეგიონში. ეს სტრატეგიული მნიშვნელობის ადგილია და ამიტომაც იქ გავლენის გაფართოება სურთ. გარდა ამისა, მათი მიზანი ამერიკის გავლენის შემცირება და ამერიკის სუსტად არაპროგნოზირებად და რთულად წარმოჩენა. რუსეთი და ჩინეთი ავღანეთში თავიანთი საელჩოების განახლებაზე მუშაობენ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მათი მხრიდან არსებობს ძლიერი სურვილი იმისა, რომ უზრუნველყონდა იყვნენ რეგიონში წინა ხაზის მოთამაშეები უსაფრთხოებისა და სტაბილურობის მიმართულებით. სწორედ იმიტომ, რომ რუსეთი და ჩინეთი ცენტრალურ აზიაში ავღანეთის გავლით აქტიურად ცდილობენ საკუთარი როლის წარმოჩენას, ამერიკამ უნდა იაქტიუროს და მაქსიმალურად დაუჭიროს მხარი თავის მოკავშირეებს, ფიქრობს ლიზა კურტისი ახალი ამერიკული უსაფრთხოების ცენტრიდან. ტრამპის ადმინისტრაციის ყოფილი მაღალჩინოსანი მიიჩნევს, რომ ამერიკამ შესაძლოა ჩინეთს ეკონომიკურ შეთავაზებებსა თუ ინვესტიციებში ვერ აჯობოს, მაგრამ მას სხვა საინტერესო შეთავაზებებიც შეიძლება ჰქონდეს ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვის. I think that the two primary guiding principles ჩემი აზრით, ახლა ცენტრალური აზიისადმი ამერიკას ორი მნიშვნელოვანი მიდგომა უნდა ჰქონდეს. ერთი ისაა, რომ მხარი დაუჭიროთ ცენტრალური აზიის ყველა ქვეყნის სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას. მეორეს მხრივ კი ცენტრალური აზიის ქვეყნები წავახალისოთ, რათა უფრო მეტად იმოქმედონ როგორც ბლოკმა C5-ის დიალოგის ფარგლებში. ძალთა ახალი გადათამაშების დროს კი ამერიკამ უნდა წაახალისოს ცენტრალური აზია, რომ უფრო მეტად დაინტერესდეს დასავლეთით და ევროპით. ავღანეთში მიმდინარე მოვლენებს გავლენა ჰქონდა არა მარტო დიდ მოთამაშეებსა და მათ გეგმებზე, არამედ თავად ავღანეთის მეზობლებზეც, მაგალითად უზბეკეთზე. თუმცა სოდიკ საფოევი, უზბეკეთის პრეზიდენტის მრჩეველი, ამბობს, რომ მისი ქვეყანა ბოლოდროინდელ ცვლილებებს მომზადებული შეხვდა. ფიქრობ, რამდენიმე წლის წინ ჭკვიანური გადაწყვეტლება იყო ტაშკენტისთვის, რომ ავღანეთში იმ დროს არსებულ ყველა პოლიტიკურ ძალასთან, მათ შორის თალიბანთან, დაეწყო გარკვეული დიალოგი. ტაშკენტს რამდენიმე ინტენსიური დიალოგი ჰქონდა როგორც დოჰაში, ისევე სხვა ლოკაციებზე, რათა წარგვედგინა, როგორი იყო ჩვენი ხედვა და მოლოდინები. ახლა კი, როდესაც ცვლილებები მოხდა, ჩვენ უკვე გვაქვს დიალოგი თალიბანთან და ეს კარგია ქვეყნის უსაფრთხოებისთვის. ავღანეთში მიმდინარე მოვლენებს ცენტრალური აზიის რეგიონისთვის როგორც გეოპოლიტიკურად, ისე ეკონომიკურად დიდი მნიშვნელობა აქვს. თუმცა ჯერ უცნობია, ეს გავლენა პოზიტიური იქნება თუ ნეგატიური. თალიბანის ხელისუფლება ახლა ფორმაციის პროცესშია. იცვლება კანონები და უცნობია, როგორი იქნება თალიბანის საგარეო პოლიტიკა. გარდა ამისა, ჯერ საერთაშორისო თანამეგობრობას თალიბები, როგორც ავღანეთის ლეგიტიმური მთავრობა, არ უღიარებია.
პარალელურად კი ამერიკა, რომელიც დიდი ალბათობით ცენტრალურ აზიაში უფრო გააქტიურდება, ახლა ავღანეთიდან ჯარის გამოყვანის პროცესს იწიებს. Მას შემდეგ, რაც ამერიკამ ავღანეთიდან ჯარი გამოიყვანა და 20-წლიანი ომი დაასრულა, პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა გაეროს სიტყვით მიმართა და თქვა, რომ ამერიკა დაუღალავი ომის ერადან დაუღალავი დიპლომატიის ერაში გადადიოდა. ევრაზიის გუნდის ფონდის მიერ ჩატარებული ახალი ეროვნული გამოკითხვა აჩვენებს, რომ ამ მიდგომას ამერიკელების უმეტესობა ეთანხმება და მათ სურთ, რომ ამერიკელი ჯარისკაცების რიცხვი, რომელიც საზღვარგარეთ მისიებშია წასული, შემცირდეს. გამოკითხულთა 58% კი ამბობს, რომ სურთ ამერიკამ დიპლომატიური ჩართულობა გაზარდოს ოკეანის მიღმა. აღმოჩნდა, რომ მოსახლეობის 62%-მა ყველაზე დიდი გაკვეთილი, რაც ამ ომით ისწავლა, ისაა, რომ ამერიკა არ უნდა ერეოდეს ერების ჩამოყალიბების პროცესში და ჯარი მხოლოდ მაშინ უნდა გააგზავნოს, თუ საქმე ეროვნულ ინტერესებს ან უსაფრთხოებას ეხება. კვლევა ამბობს, რომ ახალგაზრდა ამომრჩევლების 80%, რომელთა ასაკი 18-დან 29-მდეა, ფიქრობს, რომ გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც ამერიკაზე შეტევა განხორციელდება, პრეზიდენტმა ყოველთვის უნდა მოითხოვოს ომის დაწყების ნებართვა კონგრესისგან. ახალგაზრდების 65% სურს, რომ ირანთან ატომური შეთანხმება შედგეს. ისინი სკეპტიკურად უყურებენ ჩინეთის წინააღმდეგ ამერიკის სამხედრო ჩართულობას აღმოსავლეთ აზიაში. მათ ასევე სურთ, რომ შემცირდეს ამერიკის თავდაცვის ხარჯები. გამოკითხვა ასევე აჩვენებს, რომ ამერიკელების აზრი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი მიდგომა უნდა ჰქონდეს ქვეყანას რუსეთისა და ჩინეთის მიმართ გაყოფილია. გამოკითხულთა 40% ამბობს, რომ არ იცის, რა უნდა გააკეთოს ამერიკამ იმ შემთხვევაში, თუ ჩინეთი ტაივანში შეიჭრება. ფიქრობ, ეს უსაფრთხოების საკითხები ვაშინგტონში არსებული დამოკიდებულებითაა განპირობებული. იქ შეპყრობილები არიან ჩინეთის მზარდი კონკურენციით. თავად პრეზიდენტმაც ისაუბრა იმაზე, რომ კონკურენციის ერაში შევდივართ, ერაში, სადაც დემოკრატია და ავტოკრატია უპირისპირდებიან ერთმანეთს. რეალური პრობლემა აქ ისაა, რომ ჩინეთი ავტოკრატიული სახელმწიფოა უამრავი რესურსით და ნათელი გეგმით. გახდეს საერთაშორისო დომინანტი გლობალურ დისკურსიაში. გამოკითხვამ ასევე აჩვენა, რომ საერთაშორისო ჰუმანიტარული სტიქიური უბედურებების და COVID-19 შედეგებთან საბრძოლველი დახმარება ყველაზე დიდი პოპულარობით სარგებლობს ამერიკელებს შორის. სამხედრო და იარაღით დახმარება კი ყველაზე ნაკლებ პოპულარულია. დღეისათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელ ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ნახვა და სხვა საინტერესო სიახლეებისთვის თვალყურის დევნება შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikisxma.com. აუცილებლად შემოგვერთდით ჩვენი Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. მე მარიამ უგრეხელიძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.